ვიწყებ ტესტების განხილვას. ამჯერად ამ შემთხვევაში ახლა მასწავლებლის გამოცდიდან მოვიტანეთ ტესტები მე-17 კლასის და შემდეგ შესაძლებისდაგვარად გავაგრძელებ ეროვნული გამოცდებითაც. ესე იგი, საკითხები ესეა. თუ b-a მოდულში b+a სტოლია და a მეტია 0-ზე, მაშინ შესაძლო პასუხებია b 0-ის ტოლია, b მეტია 0-ზე, b ნაკლებია 0-ზე, b განსხვავებულია 0-ისაგან. ვიქცევით ასე, ვიხსენებთ მოდულის ძირითად თვისებას. ანუ თუ x-ი მოდულში არის x-ის ტოლი, იმ შემთხვევაში თუ x-ი არის დადებითი. მაგრამ ის არის -x-ის ტოლი, თუ x-ი არის უარყოფითი. თუ x-ი უარყოფითია. ნუ რატომ არის, როცა 5-ის ტოლია, გვაქვს 5. როცა -5-ის ტოლია, გვაქვს -5. ხო, ორივე შემთხვევაში დადებითი რიცხვი გვაქვს. ეს ამას ნიშნავს. ანუ ჩვენ ახლა ამას ჩავწერთ, ესე როგორც თქვით. ანუ b-a მოდულში b-a ტოლი უნდა იყოს ან b-a-ი ჩვეულებრივად, ან b-a მოდული ტოლი უნდა იყოს -b-a. გავხსნათ ჭრილები, გვექნება a დადებითი იქნება a-b ან -b+a. -b+a. შევადაროთ ახლა ჩვენს საწყის ტოლობას. b-a, -b+a. რა შემთხვევაში შეიძლება იყოს აი ეს გამოსახულება, ან ეს გამოსახულება არ არის, ხო, ამის მსგავსი. მაგრამ ეს რა შემთხვევაში შეიძლება იყოს ამის მსგავსი? როცა b არის 0-ის ტოლი, სხვა შემთხვევაში არც დადებითი, არც უარყოფითზე არ იქნება ის ტოლი. ანუ b უნდა იყოს ყველა შემთხვევაში 0-ის ტოლი. ანუ ჩვენი პასუხია b 0-ის ტოლია a. შემდეგი, რამდენი მთელი რიცხვი აკმაყოფილებს უტოლობას 0.01 ნაკლებია 2 ხარისხად x-ზე, ნაკლებია 100-ზე. 0.01 არის 1 მიასედი, ანუ 1 მიასედიდან 100-მდე. დავიწყოთ ასე, 2-ის 0 ხარისხი 1-ია, ხო, მოთავსებულია 1 მიასედსა და 100 შორის. კი ბატონო, 2-ის 1 ხარისხი, 2-ის 2 ხარისხი, 2-ის 3 ხარისხი, 2-ის 4 ხარისხი, 2-ის 5 ხარისხი და 2-ის 6 ხარისხი. ეს არის 64. უკვე მეტი ვეღარ ხო, 128 იქნება 7 ხარისხი. და კიდევ გვაქვს უარყოფითი ხარისხები. 2-1 ხარისხში, ეს 1/2-დია, 2-2 ხარისხში, 2-3 ხარისხში, 2-4 ხარისხში, 2-5 ხარისხში და 2-6 ხარისხში. რაც არის 1/64. 1 მიასედზე მეტია. ანუ აი ამ შუალედში მოთავსდა. დავითვალოთ 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 9, 10, 11, 12, 13. ანუ ჩვენი პასუხი ყოფილა 13. შემდეგ მოცემულესტი ამოცანა a და b ნატურალურ რიცხვთა სიმრავლეს ეკუთვნის. a მეტია b-ზე. ესე a-ს 6-ზე გაყოფისას მიიღება ნაშთი 1, ხოლო a კვადრატს - b კვადრატს 6-ზე გაყოფისას მიიღება ნაშთი 3. რა ნაშთი მიიღება b-ს 6-ზე გაყოფისას? პასუხებია მთელი რიცხვები, რა სიმრავლეა ეს, რომელიც მიიღება 6-ზე გაყოფისას რა ნაშთი? პასუხებია 2, 0, 2, 4, 4, 2 და 4. დავიწყოთ ასე იგი, a-ს 6-ზე გაყოფისას ნაშთი მიიღება 1. ის როგორ ჩაიწერება? a არის 6m-ს დამატებული 1. ხო, a კვადრატის ნაშთიც იქნება, ნახეთ, ეს ჩაიწერება კიდე სხვაგვარად, a არის 1-ის სადარი მოდულით 6. და ამ შემთხვევაში a კვადრატიც არის, აი ამის კვადრატი, ახლა 1-ის კვადრატი 1 იქნება, მაგრამ საერთოდ არის 1-ის კვადრატი მოდულით 6. ანუ a კვადრატის ნაშთიც 1 უნდა იყოს, ხო, შევამოწმოთ. a კვადრატი არის 6m + 1 კვადრატში არის 36m კვადრატი + 12m + 1. ესენი იყოფა 6-ზე და ნაშთი დაგვრჩა ნამდვილად 1. ეხლა ნახოთ a კვადრატს - b კვადრატი. შემთხვევაში როგორ იქნება?
a კვადრატი მინუს b კვადრატი არის 6-იც 6-ზე გაყოფისას ნაშ გვაძლევს 3-ს, ანუ 6n პლუს 3. სადაც b კვადრატი უდრის a კვადრატს გამოკლებულ, ეს a კვადრატი იყო ჩვენთვის 36m კვადრატ პლუს 12m პლუს 1 და გამოვაკლოთ აი 6n პლუს 3 მინუს 6n მინუს 3. მოდი ახლა პლუს 1 და მინუს 3 დავაჯგუფოთ, გვექნება მინუს 2 მინუს 2 ესენი ყველა იყოფა 6-ზე, ნაშთი დაგვრჩა მინუს 2. ანუ მინუს 2 ნაშთების არითმეტიკაში, 6-ის არითმეტიკაში არის 6-ის 4-ის სადარი, როცა 6-ის არითმეტიკა. ანუ ჩვენი ამონახსნები იქნება 2 და 4 არის პასუხი ამონახსთა სიმრავლე, შეიძლება იყოს 2 და 4. ახლა მოცემულია კვადრატი და კატეტილი აღებულია ისე, რომ აი ამ ფიგურის ფართობი S1 ისე შეეფარდება S2-ს, როგორც 1/5-ს, უნდა იპოვოთ KC-ს შეფარდება KB-სთან. მოდი დავწეროთ ასე, აი ამ ფიგურის ფართობი რა იქნება? აი ამ სამკუთხედის ფართობი ადვილი საპოვნია, ხო? მართკუთხა სამკუთხედია კათეტების ნამრავლის ნახევარი. ხოლო ეს ფიგურა ამის ფართობი იქნება კვადრატის ფართობს გამოკლებული აი ეს სამკუთხედის ფართობი. ჩავწეროთ აი ამის ფართობი, S2-ის ფართობი იქნება კვადრატის ფართობი არის დავარქვათ a კვადრატს მინუს აი ამ სამკუთხედის ფართობი იქნება 1/2 KC გამრავლებული a-ზე შეფარდებული, ეს არის მე დავწეროთ S2 შეფარდებული S1-თან. აი ამ სამკუთხედის ფართობზე ეს არის 1/2 KC გამრავლებული a-ზე. დავშალოთ ეს წილადი. გვექნება a კვადრატი შეფარდებული 1/2 KC a-სთან, სადაც a და a შეიკვეცება, დაგვრჩება a მხოლოდ და 2 a-ს მარიცხველში გვექნება 2a შეფარდებული KC-სთან. გამოვაკლოთ 1/2 KC გამრავლებული a-ზე შეფარდებული 1/2 KC გამრავლებული a-ზე იქნება 1, გამოვაკლოთ 1 და ეს უდრის S2 შეფარდება S1-თან. S1 S2-თან 1/5 იყო პირიქით, იქნება 5-ის ტოლი. 5-ის ტოლი. საიდანაც 1-ს გადავიდანთ იქით და გვექნება ეს არის 6-ის ტოლი. ეს არის 6, ხოლო კიდევ ორივე მხარე შევკვეცავთ 2-ზე და მივიღებთ, აქ იქნება 3. აი ესე შეეფარდება KC-ს როგორც 3-ს. ანუ KC არის 1/3a. KC არის გვერდის 1/3 ნაწილი. ნუ BK ყოფილა მაშინ გვერდის 2/3 ნაწილი. ეს 1 ნაწილია, ეს 2 ნაწილია. ანუ KC-ს შეეფარდება KB-ს როგორც თურმე 1/2-ს. 1/2-ს. შემდეგი მოცემული ესეთი გამოსახულება და m და n მთელი სასიმრავლეს ეკუთვნის, უნდა იპოვოთ აი ნახეთ მოცემულია, რა შემთხვევაში შეიძლება იყოს გამოსახულება მთელი რიცხვის ტოლი და მოცემულია 4 პასუხი და უნდა ავარჩიოთ სასურველი სწორი ამონახსნი. პირველ რიგში ვამარტივებთ გამოსახულებას. დავიწყოთ ესე. ეხლა ჩვენ გვაქვს ზოგი m ხარისხით, ზოგი n ხარისხით, ჩვენ უნდა ესენი დავაჯგუფოთ. აქ გვაქვს m ხარისხით, აქ n ხარისხით და დავაცალკევოთ, ხო? მოდი 12 და 3-ს დავაჯგუფოთ, გვექნება რიცხველში 4 ხარისხად m, 4 ხარისხად m, გამრავლებული ეს დავშალოთ 2 ხარისხად 2n, 2 ხარისხად m-ს ნიშნულში ჩავიდანთ, გამრავლებული 91-ზე შეფარდებული 4 ხარისხად n, გამრავლებული 2 ხარისხად m ჩამოვიტანეთ, ეს უკვე შევკვეცეთ, გამრავლებული 91 ხარისხად m. 2 ხარისხად 2n და 4 ხარისხად n, 2 ხარისხად 2n-ია, ხო? ამიტომ ესენი შეიკვეცება. 4 ხარისხად m და 2 ხარისხად m, გვექნება 2 ხარისხად m. 2 ხარისხად m. გამრავლებული აქ იქნება 91 ხარისხად 1 მინუს m. 1 მინუს m. ეხლა ვნახოთ, რა შემთხვევაში შეიძლება იყოს ეს გამოსახულება მთელი. m რომ იყოს უარყოფითი გამოსახულება ვერ იქნება მთელი, ხო?
1 რომ იყოს -1 გამოსახულება იქნება 1/2 გამოსახულება ვეღარ იქნება მთელი. ამიტომ m-ი უნდა იყოს არავარყოფითი 0 ან 0-ზე მეტი. მაგრამ სანამდე 0 გვაწყობს. აი აქ 2 რომ იყოს უარყოფით მივიღებთ, ისევ გვექნება აწილადი, ხო? ანუ გვაწყობს მხოლოდ 0 და 1 ამონახსნები. ამ შემთხვევაში იქნება მხოლოდ გამოსახულება მთელი და ჩვენი პასუხია 0 და 1. და შემდეგი ლოგარითმი 2 ხარ 2 -2x პლუს ლოგარითმი 2-ის ფუძით x კვადრატი უდრის 2-ს. ვიპოვოთ ამონახსდა სიმრავლე. პირველ რიგში დავადგინოთ ესე განსაზღვრის არე. გვაქვს ჩვენ აქ შიდა გამოსახულებაში -2x, ანუ -2x უნდა იყოს აუცილებლად დადებითი. x უნდა იყოს უარყოფითი. ხოსია. მაშინ ამოვხსნათ, გვაქვს 1 ფუძით, შეგვიძლია გადავამრავლოთ ერთმანეთზე, გვექნება ლოგარითმი ფუძით 2 -2x განმეორებული x კვადრატზე იქნება -2x კუბში. ეს არის 2-ის ტოლი. ანუ ეს არის -2x კუბში არის 2 ხარისხად 2, ანუ 4. საიდანაც -x კუბში, ან x კუბში არის -2 და x არის მინუს კუბური ხარისხის ფესვი 2-დან. ანუ ჩვენი პასუხი ყოფილა აი პირველი A.